მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 98.5-ზე რადიო სივრცის ეთერში. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან. მე გახლავართ გურამ ნიკოლაშვილი და ჩვენ ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მეორე სეზონს, რომელიც ესე ვთქვათ, აშუქებს მე-11 მოწვევის პარლამენტში განვითარებულ მოვლენებს და კანონშემოქმედებით პროცესს. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ოთარ გრიგოლია, თბილისის საკრებულოს წევრი, ცხადია ქართული ოცნებიდან და ამავე დროს ფრაქციის თავმჯდომარე, ხო? მასთან ერთად ვილაპარაკებთ დღეს ქვეყანაში მიმდინარე პროცესსა და ვითარებაზე, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ რაღაც ვითარება, ესე ვთქვათ, ძალიან დინამიურია. არსებობს ძირითადი საკითხები, რაც დღის წესრიგშია შექმნილი და არსებობს კონკურენცია ამ დღის წესრიგებს შორის, იმიტომ რომ ყველა აქტორს გააჩნია თავისი დღის წესრიგი. რაც შეეხება უახლეს ამბებს ხელისუფლების დღის წესრიგიდან, ესე ვთქვათ, ირაკლი კობახიძე მორიგ ჯერზე არის გამგზავრებული უნგრეთში, სადაც მონაწილეობას იღებს დიდ, ესე ვთქვათ, კონფერენციაზე, კონსერვატიულ ამ შეკრებაზე, სადაც გამოეხმაურა მის იქ ვიზიტს უნგრეთის პრემიერ-მინისტრი ვიქტორ ორბანი, რომელმაც თქვა, რომ ირაკლი კობახიძე არის გმირი, რომელმაც მოიგო არჩევნები და დაამარცხა ყველა, ქვეყანაში მოიტანა უმსხვილესი ეკონომიკური ზრდა და თავი არ დაუხარა ბრიუსელს და ეს არის საერთაშორისო პატრიოტიო. ეს არის რაღაცა შეფასება, ეხლა რომელიცაც რა თქმა უნდა ჩვენთვის ეს უცხო არ არის და ჩვენ ვხვდებით ევროპულ, ანუ მოსახლეობა თანდათანობით სხვათა შორის წინა წლებიდან განსხვავებით თანდათანობით გაერკვა, თუ აქამდე იცოდა მხოლოდ შიდა პოლიტიკური აქტორები, დღეს თანდათანობით იმდენი ადამიანი აქტიურობს, რომ უკვე ჩვენ ვიცით მთელი რიგი წყება ევროპელი პოლიტიკოსების, ხო, რაღაც ბალტიისპირელები, ვინ არიან გერმანია, ჩვენს მიმართ ვის როგორი დამოკიდებულება აქვს. ცხადია, ხო 450-ვე დეპუტატი არ გვეცოდინება, მაგრამ თუ ვიღაცა დაინტერესდა საქართველოთი და უკვე მერე შემდეგ თავი დაგვამახსოვრა კომენტარებით, ის ხდება, ესე ვთქვათ, პოპულარული და სხვათა შორის გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა ეს, რომ როცა ლაპარაკობდა აი დიპლომატებზე, ვენის კონვენციაზე და ჩარევაზე საქართველოში, მან აღნიშნა და თქვა, რომ იცი რა, შენ დიპლომატს ძალიან ზუსტად გიწესებს ვენის კონვენცია, შენს წითელ ხაზებს, შენს საზღვრებს, რა უნდა გააკეთო, რა არ უნდა გააკეთო, ხო, შენ ხო მისიით აღჭურვილი პირი ხარ, შენ ხო პირადი დღის წესრიგი არა ხარ, წარმოადგენ სახელმწიფოს და თუ შენ გადაწყვეტ, რომ ამ ზღვარს გადააბიჯო და შეხვიდე რაღაც თემებში, შემდეგ იღებ ზუსტად ისეთივე პასუხს, როგორც შიდა პოლიტიკოსი იღებს, ხო, ეს ეხებოდა გერმანიის ელჩის ინციდენტს, როდესაც მოქალაქემ ის იცნო, ჯერ წარმოიდგინე, ხა ელჩს რო იცნობ, ხო? რაღაც მოქალაქე სადღაც კაფეში და შემდეგ იქ მიმართა არც თუ სასიამოვნოდ და მას ეს ეწყინა და მერე უთხრა საგარეო საქმეთა თავისივე სამინისტროს, რომ იქნებ ნოტა გამოაგზავნოთ და რაღაც ყურები აუწიონ და იქნებ ამ კაცს. ხო და ეს არის ვითარება და მოცემულობა ქვეყანაში. შენ რო დავიწყოთ ძირითადად, აი შენ ძველი გამოთქმა რო იყო ეგეთი მიმდინარე მომენტს როგორ შეაფასებ? ხო, პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მთავარი რაღაც, რაც მე მგონია ის არის, რომ ორბანის შეფასება ეხლა რასაც აკეთებს, ხო? ანუ ორბანი ხო არ არის ვიღაც, ორბანი არის ზუსტად ის ადამიანი, რომელმაც ძალიან კარგად იცის რა არის ბრიუსელის ძალა და როგორი ზეწოლა მოდის ხოლმე პატარა ქვეყნებზე, როდესაც ვიღაცა იქ გადაწყვეტს, რომ რაღაცა სხვანაირად უნდა იყოს, ისე არა როგორც ახლა არის, ხო? და ორბანი ზუსტად აი ამ კლუბის წევრია და ამ კლუბის ლიდერია, ხო? ანუ ორბანი პატარა ადამიანი არ არის, ანუ ორბანს აქვს საკმაოდ დიდი პოლიტიკური კაპიტალი ევროპაში და ნუ მსოფლიოში ხა ორბანს იცნობენ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შეფასებას უკან მართლა რეალურად უდგას ეხლა ჩვენ ესე შეიძლება დინამიკაში შეფასებებისთვის დრო არ გვრჩებოდა, მაგრამ ჩვენ რეალურად ირაკლი კობახიძე ქართულმა ოცნებამ გაუძლო იმ ზეწოლას, რომელსაც ვერ უძლებს უმრავლესობა ევროპული ქვეყნებისა, რომლებმაც დაკარგეს სუვერენიტეტი. მაგალითად, საბერძნეთი, რომელმაც რეალურად დაკარგა სუვერენიტეტი და დღეს, რა ვიცი, იანის ვარუფაკისი, რომელიც იყო მაშინ ფინანსთა მინისტრი მაშინდელი ადმინისტრაციის, დღეს იძახის, რომ საბერძნეთი არ წარმოადგენს სუვერენულ სახელმწიფოს. საბერძნეთი დღეს არის დიდი ტროიკის ნაწილი. ვაიმარის სამკუთხედის. ხო. ხო და ნუ აი ემორჩილება დავუშვათ ბრიუსელის მიღებულ გადაწყვეტილებებს. არსებითად ეს იყო მისი ბრძოლა, რომელშიც დამარცხდა. და აქ გვაქვს ჩვენ სხვა აბსოლუტურად სხვა რაღაცა, ხო? აქ გვაქვს ჩვენ ირაკლი კობახიძე, რომელმაც ეს ბრძოლა გაცილებით უფრო. სუსტი პოზიციებიდან მოიგო, ხო? ანუ ეს ჩვენ ხო არ გვაქვს ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ საბერძნეთი ვართ ამხელა ფინანსური და პოლიტიკური რესურსების ქვეყანა. არა, ჩვენ ვართ საქართველო, რომელსაც რუკაზე ბევრმა არ იცის სად არის ევროკავშირში. აქედან გამომდინარე, ის ბრძოლა, რომელიც მართლა დასასრულს უახლოვდება, იყო ეპიკური ბრძოლა, რომელშიც ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად გაიმარჯვა საქართველოს ინტერესებმა. ქართულმა მხარემ გაიმარჯვა. რაც შეეხება მეორე ნაწილს შევაფასებ, ირაკლი კობახიძის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია იქედან გამომდინარე, რომ თქვენ იცით, რომ ამ კონსერვატულ გაერთიანებაში აქტიურად არის ჩართული ტრამპი და მისი ადმინისტრაცია და ტრამპისტები, ასე ვთქვათ, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმა მასთან საკომუნიკაციოდ მათ შორის და ვფიქრობ, რომ ირაკლი კობახიძის სიტყვით გამოსვლა ამ ღონისძიებაზე და მისი ესეთი ძლიერი მესიჯები, რომელიც გააჟღერა მათ შორის სუვერენიტეტთან დაკავშირებით, დემოკრატიასთან დაკავშირებით და იმ ზეწოლასთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გვაქვს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ ეს ხმა გაგებული იქნება უფრო ფართო ჯგუფებისთვის, ვიდრე ახლა არის. პოლიტიკური ტერმინი რო გამოვიყენოთ, საქართველომ გააკეთა შემოტრიალება ატლანტიკაზე. არსებობს ეგეთი რუსული ფრაზა, მაგრამ მსგავსი, ესე ვთქვათ, პოლიტიკის ცვლილება ჩვენ მოვახდინეთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მიზნები, ჩვენი მისწრაფებები, ჩვენი გეგმები ეს ყველაფერი არ შეცვლილა, მაგრამ ისე რომ ტაქტიკური პოლიტიკის დონეზე გზა, რომლითაც ამ მიზნებამდე მივიდივართ, საქართველომ გადაწყვიტა, რომ განესაზღვრა უკვე დამოუკიდებლად და ბრმად აღარ მიყოლოდა იმ პროცესებს, რომელშიც უცებ იგრძნო, რომ შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი, ხო? და ომის როლი, შენ როგორ უყურებ? რა როლი ითამაშა ომმა საქართველოში, აი როცა 2012 წელს ქართული ოცნება მოვიდა და შემდეგ არაერთი ტრანსფორმაცია განიცადა, მათ შორის იდეოლოგიური თვალსაზრისით, რა როლი ითამაშა ომმა? ომი იყო ჩემი გადმოსახედიდან მთავარი განმსაზღვრელი. ჩვენ არსებითად მივყვებოდით რაღაც იმ დღის წესრიგს, რომელიც ქართულ ოცნებას თავიდანვე ქონდა. ან დახვდა შეიძლება. მეტნაკლებ, ხო, დახვდა, ნუ გაგრძელდა, რაღაცები შეიცვალა, ეხლა ესე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ რაც მე, ანუ ქართულ ოცნების მოსვლის შემდეგ არაფერი არ შეიცვალა, ბევრი რაღაცა, მათ შორის დამოკიდებულება შეიცვალა, ისეთი უნდობლობა იყო, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ნახე ვცდილობდით თავი დაგვეხსნა ამ მარწუხებისგან. პირველ ეტაპზე ეს ძალიან რთული იყო, ნელ-ნელა გამოდიოდა და ეს მარწუხები მათ შორის დემოკრატიზაციის ინსტიტუტებს რო ეძახენ, არასამთავრობო ორგანიზაციები, NGO-ები. NGO-ები იყო, ასე ვთქვათ, ფესვები, რომელსაც ერთი ნაჯახის მოქნევით ვერ მოჭრიდი რა. ეს იყო ფესვები იმ საერთაშორისო გავლენის, რომელიც რაღაც ეტაპზე რა გარკვეულ ქვეყნებში სიკეთისთვის გამოიყენეს და გარკვეულ ქვეყნებში არა გამოუყენებიათ სიკეთისთვის და გამოიყენეს პოლიტიკური ძალაუფლებების სამართავად და ნელ-ნელა ჩვენ თავი დავიხსენით აი ამ რაღაცა არასწორი გავლენებისგან. ნუ 2022 წელი იყო მთავარი ტრიგერი, რამაც განაპირობა ისე ჩვენი როლის აქტუალობის ზენიტში ვიყავით. ანუ რაც განგვისაზღვრა როლი თავის დროზე ბჟეჟინსკიმ, რომ ჩვენ უნდა ყოფილიყავით რაღაცა აგრესიული ძაღლები რუსეთის უკანა ეზოში და მუდმივად უნდა შეგვექმნა ეს დაძაბულობა რუსეთის საზღვრებთან. ეს ამ როლის, ესე ვთქვათ, მთავარი კულმინაცია როცა იყო, მაშინ ზუსტად ქართულმა ოცნებამ და საქართველოს ინტერესებმა და ქართულმა მხარემ ის არ გააკეთა, რასაც მისგან მოელოდნენ, რაშიც დიდი ინვესტიცია ჩაიდო, ხო? წლების განმავლობაში ასობით მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო ამ განათლებაში, აი ამ ტრენინგებში, რომ ჩვენ აი ზუსტად აი ამ დროს, აი ამ მომენტში ყოფილიყავით მზად სწორი გასროლისთვის. და უცებ აღმოჩნდა, რომ ნუ აი ეს ფუჭად წავიდა რა, ეს დახარჯული რესურსები და რა ხდება, რატო არ მოხდა ისე, როგორც ელოდნენ ჩვენგან, ხო? ანუ საბოლოო ჯამში საუბარია იმაზე, რომ მეორე ფრონტი გაგვეხსნა, ყოფილიყავით აგრესიულები რუსეთთან მიმართებაში იმდენად, რომ ჩვენთან მიმართებაში უკვე ბალტიისპირულად. ბალტიისპირულად, ოღონდ ბალტიისპირეთს აქ დავუშვათ ნატოს დაცვა და ჩვენ აი ეს დაცვა არა გვაქვს და ნებისმიერ საზღვრები და ტერიტორიული მთლიანობა ევროპის ნაწილი. გაცილებით, ანუ დღეს გაცილებით მარტივია იყო დავუშვათ ვიღაცა. ბალტიისპირელი რუსოფობი და იქ ილაპარაკო რომ რა პუტინი რა ბოროტებაა და რა როგორ დაანგრია უკრაინა და მეორეა ეს აკეთო საქართველოდან, ხო? ანუ საქართველოდან გაცილებით მეტი გონიერება გმართებს, იმიტომ რომ რეალურად როდესაც წარმოიდგინე ბალტიისპირეთის სამი რესპუბლიკის შეხმატკბილება, ანუ რა ვიცი, განსხვავებას უნდა პოულობს მათ პოლიტიკებს შორის. არა, ხო, მე მგონი კავკასიის, ამიერკავკასიის სამი რესპუბლიკის, ანუ ერთმანეთთან მიმართება ურთულესი რეგიონის ხო პრაქტიკულად ბალკანიზაციის მინიმუმი. აბსოლუტურად გეთანხმები, ანუ რეალურად ჩვენი რეგიონის თავისთავად არასტაბილურია. თავი დავანებოთ იმას, რომ არც ევროკავშირში ვართ, არც ნატოში, რეგიონი არასტაბილური, მთავარი ომები, რაც მიმდინარეობს, ჩვენს ირგვლივ მიმდინარეობს, ეს არის აზერბაიჯანი და სომხეთის ომი, იქ ირანთან დაძაბულობა, აქეთ უკრაინის ომი, სირია, ისრაელი, ახლო აღმოსავლეთი რეალურად ჩვენ, ანუ ჩვენ ხო არ გგონია ევროპა გაცილებით შორს არის ვიდრე ახლო აღმოსავლეთი საქართველოსთან. ახლო აღმოსავლეთი გაცილებით ახლოს არის. და ასევე, ნუ თავისთავად ცხადია ის, რომ რუსეთის ფაქტორი, რუსეთი ეხლა ჩვენ მოგვწონს არ მოგვწონს, რუსეთი არის ძლიერი სამხედრო ძალა, რომელსაც შეუძლია თუ დავუშვათ შენ არაგონიერი, უჭკუო, წინ დაუხედავი ნაბიჯები გადადგი, შენი სახელმწიფოებრიობა უკან დაგიტოვოს. ანუ საერთოდ აღარ დარჩება შენგან სახელმწიფოებრიობა. აქედან გამომდინარე, ჩვენი, ასე ვთქვათ, მოქმედებების ერთობლიობა იყო იმდენად სწორი, იმდენად რაციონალური, რამდენადაც ჩვენ გვინდოდა გვქონოდა სახელმწიფო, სუვერენული სახელმწიფო პირველ რიგში და მერე მეორე მშვიდობა გვინდოდა რა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ პოლიტიკის ესე ურყევად გატარებაში და სამი წლის ურთულესი წინააღმდეგობის გადალახვაში ცხადია მე უძღვის მმართველ პარტიას და მის თავმჯდომარეებს, როგორც საპატიოებს, ისე არასაპატიოებს, ხო? ხო და აქედან გამომდინარე, ეს იყო ერთ-ერთი და ალბათ ყველაზე მთავარი ფაქტორი. მაგრამ რა როლი ითამაშა 2008 წლის გამოცდილებამ აგვისტოს სამდღიან ომში გამანადგურებელმა მარცხმა? იყო თუ არა ეს ერთგვარი აცრის ეფექტის მქონე უკვე დღევანდელობისთვის? რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, 2008 წელმა ჩვენ გვანახა, რომ ჩვენი მოქმედებები და ის პოლიტიკები, რომლებიც ჩვენ განგვისაზღვრეს, რომ ესეთები უნდა ვიყოთ, ეს არ მუშაობს და ჩვენი სახელმწიფოებრიობის და ჩვენი ჩვენთვის ეგზისტენციალურ საფრთხეს წარმოადგენს. ანუ თუ ჩვენ ასე გავაგრძელებთ, ჩვენ უბრალოდ შევწყვეტთ არსებობას. გამომდინარე აქედან ნებისმიერი რაციონალური ჭკვიანი ადამიანი, რომელსაც თავის ქვეყანა უყვარს, თავისი ხალხი უყვარს, გამოიტანა სწორ დასკვნებს. სწორ დასკვნა უნდა გამოიტანოს ადამიანმა, რომელიც არის თავისუფალი. მაგალითად, ეხლა ქართული ოცნება, ბიძინა ივანიშვილი, ირაკლი კობახიძე, კახა კალაძე, რა ვიცი, მამუკა მდინარაძე იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს. ეს პოლიტიკური ჯგუფი თავისუფალია იმ, ასე ვთქვათ, გავლენებისგან, რომლისგანაც თავისუფალი არ არის მაგალითად ნიკა მელია ან ნიკა გვარამია, ბადრი ჯაფარიძე და ეს მამუკა ხაზარაძე. ისინი ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად არიან იმ თამაშის მონაწილეები, რომელიც ჩვენთვის ეგზისტენციალური საფრთხეა და აქეთ არის ჯგუფი, რომელიც არის დამოუკიდებელი ჯგუფი, რომელიც ცდილობს ქვეყანა გადაარჩინოს, ქვეყნის ინტერესები გაითვალისწინოს და არა მათი ინტერესები. ხო, ეს არის წინა ხელისუფლებისა და NGO სექტორის მიერ ერთობლივად ჩამოყალიბებული დოქტრინა, დოქტრინალური თეზისები, რომელსაც მანტრასავით იმეორები და იმიტომ ჩვენ უნდა ვიდგეთ წყალფეხზე. თქვა იქიდან ბრიუსელმა ან რაღაც ევროპელმა ამას პირდაპირ განუხილვად უნდა მივყვებოდეთ. მთავარი თეზისი ხდება, აი რუსეთი მაგალითად, რო ვკითხო ეხა იმ მამუკა ხაზარაძეს, რუსეთი მტერია თუ რუსეთი მეზობელია, გაიჭედება გესმის, ორივეა, მაგრამ აბა როგორ აყენებ შენ ხო ხდები? მაგრამ და იმ დოქტრინაში, ოპონენტის დოქტრინაში გამოსავალი წერტილი რუსეთი არის მტერი, შენ აქედან უნდა ამოხვიდე. ეს სად შეგიყვანს, ეს მეორე ხარისხოვანია, ხვდები, ეს შენ მანტრასავით უნდა გაიმეორო და გაიმეორო კიდე სხვა რაღაცეები რა. ხო, ლოგიკა აი, სხვა შორის მანტრაა ის რო დადის, აი ეს რაღაც მარში რო აწყვეს, იქ ხო რაღაც შეძახილებია, ხო, ეხლა ყველაზე პირად არ მახსოვს, მაგრამ ანუ ყველა ის ფრაზა რასაც მეორდება, ეს არის ის მცნებები, რომლებიც შენ აქსიომატურად უნდა მიიღო. ანუ იქ ეს არ ექვემდებარება გადახედვას და დანარჩენი შემდეგ რა თქმა უნდა დიაპაზონი ვიწროვდება, მაგრამ ხო, აი ეს ვიწრო დიაპაზონი არის შენი ქვეყნის როლი და ფუნქცია. აქედან გაწვრთნილები არიან, გურამ, ანუ ეს ხალხი გაწვრთნილია, ტრენინგებს უტარებდნენ, სემინარებს უტარებდნენ, რომ აი ეს მესიჯები, მოქმედების ერთობლიობა, რა ვიცი, ანუ ფორმატი, ესთეტიკა, სცენოგრაფია არ ჩანდეს დაუშვათ, აი ის NGO-ები, რომლებიც ამაში დიდ როლს თამაშობენ, მაგრამ მათი როლი რეალურად ამ ტრენინგების როლი, ამ სწავლების, წვრთნის როლი არის განუზომლად დიდი. ანუ ჩვენ ახალ თაობას რეალურად მივეცით არა ფორმალური განათლება, კი არ ვასწავლეთ მათემატიკა და ქიმია, ვასწავლეთ რუსოფობია და ჩვენი ქვეყნის საზიანო პოლიტიკური დოქტრინა, რომ საზიანო ამ კონკრეტულ მომენტში, იმიტომ რომ დავუშვათ ეხლა 20 წლის წინ დავუშვათ საქართველოს რომ მოეხერხებინა და შესულიყო ნატოში და ევროკავშირში, ბუნებრივია ეს რეალობა უკვე სხვანაირ რეალობაში ვიქნებოდით, ბალტიისპირელებივით. კი ბატონო, ერთ-ერთი ძირითადი მიზეზი რის გამოც ჯანჯლდება, მიუხედავად ყველა მხარის გამოხატული ინტერესისა, რომ უკრაინაში შეწყდეს ცეცხლი, დამყარდეს მშვიდობა, რის გამოც ეს ვერ ხდება და ეს ჯანჯლდება, ეს ნიშნავს, რომ ანუ მშვიდობა ნიშნავს, რომ მხარეები ჯდებიან, არა აქვს მნიშვნელობა რაზე, მაგრამ რაღაცაზე ილაპარაკებენ, მერე იმას ადასტურებენ და მორჩ. ანუ იცვლება ჩვენ რასაც ისტორიის გამარჯვებულების მიერ დაწერილი ისტორიის სახელმძღვანელოებიდან ვართ მიჩვეული, რომ მტერი, რომელიც იყო ამავე დროს ბოროტი და კეთილმა ბოროტი დაამარცხა და განადგურდა, მერე ის გაასამართლა, ეს არის პარადიგმა, რაშიც ჩვენ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ვაზროვნებთ, ხო? და რაღაც ძლიერი, ვთქვათ, იქ სადამ ჰუსეინი დასაჯეს, კადაფი დასაჯეს. ის ალტერნატიული ისტორიები სხვა მხრიდან როგორც ჩანს, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომ გამარჯვებული წერს ამ ისტორიას. და უცებ ესენი ხედავს ეხლა დასავლეთი, რომ რუსეთთან თუ კი მშვიდობაზე ლაპარაკობ, ეს ვეღარ ხდება, ანუ ეს სცენა ვერ თამაშდება, გამოდის რომ შენ მასთან აწერ რაღაცას, როგორც ვთქვათ, გააფორმეს იგივე მიუნხენის კაპიტულაცია შეთანხმებები თავის დროზე და ასე შემდეგ. ანუ ბრუნდება გარკვეულწილად კიდევ უფრო რაღაცა ლამის ვესტფალიური დრო და სხვა პრინციპებია და მათ არ უნდათ ამის აღიარება. სამწუხარო რეალობა ის არის, რომ მათ ურჩევნიათ, რომ უკრაინა დამარცხდეს ამ ომში, ოღონდ მოვლენებს ზუსტად ის სახელი ერქვათ, ანუ გაგრძელდეს მე-20 საუკუნე, მოდი ესე ვთქვათ რა. ხო და აი ამ მომენტში საქართველომ ეს დაინახა შენი აზრით, ანუ რეალურად შეაფასა და ჩვენ ამ ომმა მოგვცა საშუალება, რომ ანუ გვიბიძგა იმისათვის, რომ თავი დაგეცო და ამ თავის დაცვის პროცესმა მოგვიტანა ესე ვთქვათ, პრაქტიკულად ახალი სუვერენული დოქტრინა. ანუ ჩვენ რეალურად ეხლა განვსაზღვრეთ და ჩამოვაყალიბეთ, ვინ ვართ, რა ვართ, რა უნდა ვიყოთ, რა მნიშვნელობა აქვს დამოუკიდებლობას, თავისუფლებას, სუვერენიტეტს და რომ ჩვენი თავი მხოლოდ ჩვენ გვეყუდნის. საბოლოო ჯამში არავინ არ არის შენი პატრონი, ხვდები? ანუ შენ რასაც მოახერხებ და გაძვრები, ეს უნდა გააკეთო, ხო? და შესაძლებლობის ფანჯარა, როცა ოპონენტი იძახის, რომ ევროპაში გაიხსნა, თუმცა ვისთვისაც გაიხსნა, ჯერ ვერ ვნახეთ ჩვენ ამ ფანჯარაში შესული ადამიანი, ხო, მაგრამ ამას ხო გეუბნებიან. რეალურად ჩვენ გაგვიხსნა შესაძლებლობის ფანჯარა სუვერენიტეტისთვის, როგორც რომელიც გამოვიყენეთ. სხვა შორის კიდე ერთი ისეთი ძალიან ჩემთვის სიმბოლური მოვლენა, ვისაც გაეხსნა შესაძლებლობის ფანჯარა, ამ ომმა გაუხსნა ხვიჩა კვარაცხელია. რომ არა ეს ომი ხვიჩა კვარაცხელია, ეხლა რამდენიმე დღეში ჩემპიონატთა ლიგის ფინალში უბრალოდ არ ითამაშებდა. ნუ ხო, ძალიან დიდი ალბათობით ეგრე იქნებოდა. გეთანხმები აბსოლუტურად, დროება შეიცვალა. შეუძლებელი იყო ამის დაგეგმვა, თავისთავად ცხადია. რეალობამ მოიტანა ის, რომ ჩვენი სუვერენიტეტი უფრო გაძლიერდა და ჩვენ პრაქტიკულად კრიზისული მართვა გვქონდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. და ამ კრიზისულმა მართვამ აჩვენა, რომ ქართულ ოცნებას და ქართულ ხალხს აქვს იმის უნარი, რომ სწორად დაინახოს მოვლენები და შენ სწორად აღნიშნე, რომ დღეს რაციონალობას მე ვერ ვხედავ ბევრი ევროპული ლიდერის პოზიციაში, მე ვერ ვხედავ იმას, რომ ეს ადამიანები იბრძვიან უკრაინაში ომის დასასრულებლად და ამ უბედურების დასასრულებლად. მე მგონია, რომ რაღაც ახირებასთან გვაქვს საქმე, რაღაცა პრინციპებთან გვაქვს საქმე, რაღაცა ირაციონალურადთანაც გვაქვს საქმე, რამაც გამოიწვია ის, რომ რეალურად ის, რომ ეხლა გერმანიის ეკონომიკა დღეს და ყოველწლიურად უკვე ბოლო რამდენიმე წელია მცირდება, იქიდან გამომდინარე, რომ ინდუსტრია უმცირდება და ენერგიაზე, ელექტროენერგიაზე და ზოგადად ენერგომატარებლებზე მისი ხელმისაწვდომობა ნაკლები და ნაკლებია. ანუ ეს იმას მეტყველებს, რომ გერმანელი ხალხის სასიკეთოდ ის ადმინისტრაციები არ ფიქრობდნენ, ხო? რა ვიცი, ეხლა შოლცის ადმინისტრაცია უსუსტესი, სოციალ-დემოკრატიული, ასე ვთქვათ, იდეით და ბექგრაუნდით მოსული პოლიტიკური ძალა, რომელმაც ვერ გადაწყვიტა თავიდან, თუ გახსოვს, ანუ თავიდან ქონდა ძალიან სერიოზული წინააღმდეგობა, რომ აი ყოფილიყო ომის მხარეს, თუ ყოფილიყო უფრო რაციონალური. მაგრამ როგორც კი მან გაბედა და რაციონალობისკენ რამდენიმე ნაბიჯი გადადგა, აქციების მოწყობა, ბულინგი, გარიყვის მცდელობა, ანუ ის ზუსტად ის პროცესები, რასაც ჩვენ გავუძელით საბოლოო ჯამში და ნუ იმათმა ვერ გაუძლეს. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ერთი რაც არის, ნუ წეღან შენ რაც თქვი რა, ჩვენ აქ გაგვიხსნა ეს სუვერენიტეტის ფანჯარა, არა მხოლოდ სუვერენიტეტის ფანჯარა გაგვიხსნა. ჩვენ რეალურად რისკენაც მივდიოდით, საბოლოო ჯამში. იმისკენ, რომ ჩვენი რაციონალური, სუვერენული ინტერესები პირველ ადგილზე დაგვეყენებინა და ამას ვერ ვბედავდით წლების განმავლობაში. ვერ ვბედავდით იქედან გამომდინარე, რომ ძალიან ძლიერი ინსტიტუტები ამის საწინააღმდეგოდ მუშაობდნენ, ამის შესაძლებლობა მოგვეცა. ჩვენ შეგვიძლია დღეს ველაპარაკოთ ამერიკის შეერთებულ შტატებს მეგობრობაზე, სტრატეგიულ პარტნიორობაზე, ოღონდ ვკითხოთ, კითხვები დავსვათ. 10 წლის წინ ეს წარმოუდგენელი იყო ამერიკის შეერთებულ შტატებთან კითხვების დასმა, არ იყო წარმოუდგენელი. ჩვენ შეგვიძლია ველაპარაკოთ ჩინეთს, ჩვენ შეგვიძლია ველაპარაკოთ ევროკავშირს, ოღონდ ველაპარაკოთ არა როგორც ვასალის პოზიციიდან, არამედ ველაპარაკოთ როგორც სუბიექტმა. ხო და ეს ჩემი აზრით მთავარი გამარჯვება რაც შეიძლება იყოს ამ პროცესებიდან, ეს არის რომ ჩვენ გავხდით სუბიექტები. ყველაზე მეტად რაც უჭირს ჩვენი მოსახლეობის რაღაც მცირე ნაწილს, რისი აღქმაც, ანუ იმიტომ რომ მიჩვეულები არიან, ხო, რაღაც ეს ერთგვარ დისპოზიციას და აქედან გამომდინარე, ხო, რა თქმა უნდა, სამყარო ეგეთია, აბა შენ რა შეგიძლია, ცხადია რომ შენ უნდა ყავდეს ვიღაც ძლიერი ფარველი. ანუ საბოლოო ჯამში ვიღაცის მონა უნდა იყო, ეხა შენ პატარა ხარ, სხვანაირად ვერ იარსებებ. ეს წარმოუდგენელია და რა თქმა უნდა, იმდენი განათლება და ცოდნაც არავის არ აქვს, რომ ვთქვათ და გააანალიზოს და დააკვირდეს, თუნდაც ბოლო 30 წელიწადში, ანუ როდესაც ცივი ომი დასრულდა 30-35 წლის წინ, რა შეიცვალა? აი მაგალითად, აი ხო ყველაზე მარტივია, კაი ვთქვათ საქართველოში რაღაცით დაბრმავებული ხარ, ვერ ხედავ, მაინც მიგაჩნია რომ ღარიბი ქვეყანაა. აი ხო შეგვიძლია რომ აიღოს აი ყველაზე დიდი სახელმწიფო, რაც ქვია ჩინეთი. ანუ სად იყო ჩინეთი 30 წლის წინ, სად არის ეხლა? ეს ყველაფერი, ეს შემოტრიალება, ეს გამდიდრება, ეს რაღაც პრაქტიკულად მართლა მონური შრომით მიიღო მან ინდუსტრიალიზაცია, იმიტომ რომ იყო იაფი მუშახელი და შემდეგ ეს როგორ გარდაქმნა უკვე სახელმწიფოს ძლიერების საწინდრად. დღეს რის გამოც ამერიკა ცდილობს რეინდუსტრიალიზაციას, არის სწორედ იმის გამო, რომ ხედავს, რომ ერთშვენიერ დღეს რო ეს ყველაფერი რაღაც აი აზიაში განვითარებულ, რომელიც მთელ მსოფლიოს პრაქტიკულად უკვე ამარაგებს, ეს იქნება, რა ვიცი, ფაბრიკები, ქარხნები, ყველაფერი იქ არის, სადაც ეს წარმოება რეალურად იქ არსებობს. უცებ რომ რაღაცა შეიცვალოს, ეს ანუ გეოპოლიტიკური მტრის ხელშია მთელი ინსტრუმენტები და შენ გაქვს ფინანსური სექტორი. 70-იან წლებში დაშვებული შეცდომის ბრალი ეს ყველაფერი, რამაც გამოიწვია რეინდუსტრიალიზაცია. ნუ რამაც საბოლოო ჯამში შეცდომას დაესვა, იმიტომ რომ ბაზრის ლოგიკამ, აი ბაზრის ფეტიში ხო არსებობს ამის ლოგიკამ, ბუნებრივად მიიყვანა, ხო, ანუ თუ კი კაპიტალიზმია ამოსავალი წერტილი, რომელიც უბრალოდ აღიარებს ფეტიშს, რომ შენ უნდა ნახო, მთავარი არის მოგება და მთავარი არის კაპიტალის ზრდა, ცხადია რომ ეს მიგიყვანს აი ამ ვითარებამდე ხო გასაგებია. ანუ ეს ხო ნათელი მაგალითია, რომ აღარ არის სამყარო რაღაც სხვანაირია და სრულიად სხვა ძალთა თანაფარდობაა, მაგრამ განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე წელი კიდევ უფრო შეიცვალა, ანუ დრამატულად. და კიდევ უფრო შეიცვლება. იმიტომ რომ ეს ამ ყველაფრის გაფორმება მოხდება რა, ეხლა ჯერ კიდე არსებობს ილუზია, რომ აი ეს ძველი დრო არსებობს, ხვდები რაღაცა. თავის დროს შეიძლება პირველ მსოფლიო ომამდე პოლიციელი და ის ისა ეხლა შენ რასაც ამბობდი იმას დავამატებ, ანუ ზუსტად მაგაზე ლაპარაკ ნახე, ჩინეთის ანუ რა გადაწყვიტეს, რა იყო პრობლემა, ხო? რა ინდუსტრიალიზაცია რატო ცდილობს ამერიკის შეერთებული შტატები ეხლა? რომ 70-იან წლებში ამერიკელებმა გადაწყვიტეს, რეინარდს აქვს სხვათა შორის ეს ნათქვამი, თავის წიგნში აქვს, ქართულად არის ნათარგმნი, ეს ძალიან კარგი წიგნია, რომ ერთშვენიერ დღეს გადაწყვიტეს, რომ ანუ თვითონ ყველაფერს მართავენ ნიუ-იორკიდან და დაუშვათ ვაშინგტონიდან კომპანიებს, ასე ვთქვათ, ფინანსური კაპიტალი დაგროვდება ამერიკის შეერთებულ შტატებში და წარმოება და ბინძური საქმე გადავა ჩინეთში, ბანგლადეშში, რა ვიცი, სხვადასხვა ქვეყნებში. სინამდვილეში რა აღმოჩნდა, რომ თვითონ პროცესი არის მნიშვნელოვანი. როცა რაც აწარმოებ, ამ დროს სწავლობ შენ ტექნოლოგიას. და ეს ტექნოლოგია თავისთავად არ მოდის ზემოდან. ანუ ეს პროცესია მნიშვნელოვანი. ამ პროცესმა შექმნა თანამედროვე ჩინეთი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აღმოაჩინა რამდენიმე ათეული წლის წინ, რომ უკვე ფიზიკურად აღარაფერს აღარ აწარმოებს. და დაიწყო ეს რეინდუსტრიალიზაცია. ჩვენ ზუსტად აი ამაზეა საუბარი, რომ ჩვენ ამ პროცესში როცა ვხედავთ, რომ ქვეყნები იღებენ გადაწყვეტილებებს თავისი სუვერენული ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ დღეს გავაცნობ, დღეს დავიწყეთ ამის კეთება, გესმის? და დღეს რომ რაღაც ეტაპზე დაწყება ძალიან მნიშვნელოვანია. და ამის კეთება რომ კრიმინალი არ არის, რასაც შენ ამბობდი რა. აი ამის მტკიცება ჩვენ ეხლა მოგვიწევს, იმიტომ რომ იმის ადამიანები, რომლებიც ჩვენ ვიცნობთ, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, ლიბერალური წილღებიდან, მედიიდან, ეს ხალხი ფიქრობს, რომ ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ჩვენ არა გვაქვს უფლება. შენ ხარ ნაწილი, შენ უნდა აირჩიო, აი რატო არის მნიშვნელოვანი რუსეთი იყოს მტერი, არა იმ გაგებით, როგორითაც რეალურად არის იმ ზომით, არამედ უფრო მეტი, ანუ ეს იყოს დემონიზირებული მტერი, იმიტომ რომ ეს შენ გართმევს უფლებას და რაღაც. საშუალებას, რომ შენ განიხილო სცენარები, იმიტომ რომ ამ პარადიგმაში თუ კი ყველაზე დიდი მეზობელი და ყველაზე ძლიერი არის შენი მტერი, ბუნებრივია, რომ შენ უნდა გახდე რაღაც ალიანსის ნაწილი და აი ის ვინც გთავაზობს და ამ შემთხვევაში ეს არის დასავლეთი, ხო, დანარჩენი ყველა ჩვენი მეზობელი რუსეთის მოკავშირეა, რუსეთის პარტნიორია. შენ თუ ხდები დასავლეთის ნაწილი, ანუ მოქმედები პარადიგმაში, რაც მან განგისაზღვრა და ხდები იმის დიდი სცენარის ნაწილი. როდესაც მან დაკარგა ვთქვათ ეს წარმოება და იქიდან ჯერ კიდე შოულობს, იმიტომ რომ ფულს მოგებას ჯერ კიდე ამ მოცემულობა, ისინი ჯერ მხოლოდ რისკს ხედავენ, თორე ამ მოცემულობაში შოულობენ. ის კომპანიები, ანუ ეს ინდუსტრია კი არის ჩინეთში და იქაური კომპანიები, მაგრამ იქ უდიდესი წილი ისევ დასავლურ კომპანიებს აქვთ. ანუ რეალურად მთლიანობაში ამ წარმოების მოგების მხოლოდ 11% რჩება ჩინეთში, მაგრამ მასშტაბი იმხელა არის ამ წუთი, ყველაფერი იქ კეთდება, ხო, რომ ამან ამ ქვეყნის აღმავლობა გაიარდა. ეხა უკვე რომ შეხედეს დიდ ციფრებს, რომ შეხედეს რაღაცა GDP-ის ეკონომიკის ზომას, ეხა მიხვდნენ რომ პრობლემაა, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ ეს უკვე შეძლებს, რომ უკვე სხვა პოლიტიკა აწარმოოს, ხო, საიდანაც გავიდნენ, აფრიკა იქნება, ხო, ყველგან შევიდა ჩინეთი. ანუ უცებ ნახეს, რომ ამიტომ ტრამპის ეს მიმდინარე პერესტროიკა სინამდვილეში, ტრამპი მარტო გიჟი ხო არ არის, არამედ სხვა ხალხიც არსებობენ იქ ოლიგარქები, ვინც ხედავენ ამ პრობლემას, რომ ეს პერესტროიკის არსი ეს არის, რომ ეს რაღაცნაირად ეს სიტუაცია შეცვალონ და ვნახოთ სად იქნება, მაგრამ საქართველომ მაგ დაინახა, რომ მე არ მინდა ვიყო სცენარის ნაწილი და ხო ომი რაც მთავარია ამ ეკონომიკური ინტერესების იარაღია, ხო, ინსტრუმენტია. იმიტომ რომ რაღაც საკითხების გადაჭრა ხდება უბრალოდ ომების ინსპირირების გზით. ამიტომ ჩვენ არ მოგვინდა რომ ვიყოთ ამის ნაწილი და ეს ვითარება აქედან გამომდინარე შეიცვალა. მაგრამ აი ეს ერთგვარი, არ ვიცი, ამას ცივი ომი დავარქვათ შიდა პოლიტიკური კრიზისი თუ გარე, მაგრამ ძალიან ნათლად აი ამ დღეებში, მე გუშინ მქონდა რაღაც ახლა დღეს აღარ გავიმეორებ, რაც გუშინ ვთქვი, რომ ძალიან ნათლად გამოჩნდა უახლეს პოლიტიკურ მოვლენაზე, რასაც ეთქვა ეს ამერიკის საელჩოს ინციდენტი დავარქვათ რა. როდესაც ის, ანუ მას შემდეგ რაც ახალი ადმინისტრაცია მოვიდა, თქვენ რო გადახედოთ ამერიკის საელჩოებს, ხო აქვთ ვებგვერდები, კი არა, Facebook გვერდები. მათ შორის აქვთ მოსკოვში, სხვა ქვეყნებში, ანუ მოსკოვშიც კი. რო ნახოთ მათი იქაური აქტივობა, ნუ აი გეგონებათ, რომ ჩვეულებრივი დიპლომატიური მისია, ყოველ დღე რაღაცას წერენ ისეთ რა, უწყინარს. საქართველოში ამერიკის საელჩო გამაყრუებლად დუმს. ანუ არ ერევა და მისი დუმილით პრაქტიკულად პირდაპირ წარმართავს იმ პროცესს, რასაც ჩვენ ვხედავთ. და ამან პიკს და მწვერვალს მიაღწია მაშინ, როდესაც მე მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელს, რომ ზუსტად ერთი თვე გავიდა, რაც საქართველოს ეკონომიკური გუნდი, ეს იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეკონომიკის მინისტრი და ამავე დროს ვიცე-პრემიერი, სხვები ფინანსთა მინისტრი იმყოფებოდნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტით. მათ ჰქონდათ შეხვედრები სახელმწიფო დეპარტამენტში, თეთრ სახლში, იქიდან ჩამოიტანეს რაღაცა ინფორმაცია, რომ აი ვაჭრობაზე ვილაპარაკეთ, პარტნიორობაზე, 1000 რამე, რა თქმა უნდა ამას მათი ოპონენტები, პოლიტიკური ოპოზიცია სკეპსისით შეხვდა, აბა ერთი გვანახეთ ვის შეხვდით, რაღაცა მძღოლებს შეხვდით იქ და რაღაც აი ეს მათი ჩვეული რიტორიკა. აქედან გავიდა ერთი თვე და გახდა ნათელი, რომ თანათანობით ყველაფერი შეიცვლება. ეს ცვლილება მომწიფდა დამოუკიდებლობის დღისთვის, 26 მაისისთვის, როდესაც პრეზიდენტმა ყაველაშვილმა პირდაპირ მიმართვით და მანამდეც სასაცილო გახდა, როცა მაგალითად ტრამპი ესალმებოდა ყაველაშვილს, რომ არა სისულელეა გვერდზე მიესალმა თურმე სხვას. ხო და პირდაპირ მიმართვით მიიღო ტექსტი, სადაც გამოთქმულია მილოცვა, როგორც შეეფერება, როცა ადამიანი ადამიანს ულოცავს, გამოთქმულია თანამშრომლობის სურვილი და ყველაფერი არის სწორად დაწერილი, განსხვავებით აი ბალტიისპირელების გავლენის ქვეშ ყოფი სხვა ევროპელებისა, ხო? და როდეს ამ წერილს მერე მორიგი სკეპსისი, რომ აბა გვანახეთ რაღაცა ორიგინალი, ფოსტის ბეჭედი და ასე შემდეგ, რაღაც. და ბუნებრივად შეუძლებელია ქვეყანაში ამერიკის საელჩო არსებობდეს და ვინმემ გააყალბოს იმავე საელჩოს ქვეყნის პრეზიდენტის წერილი. ძალიან რომ მალევე მოხდება. ანუ მათ მარტივად შეეძლოთ, ხო, როგორც მარკო რუბიოს სტენოგრამა დადეს. ხო, მთლიანი გამოსვლის. დაედოთ პირდაპირ. ამის ნაცვლად მათ კვლავ განაგრძეს დუმილი და მეორე დღეს თემა გადაიტანეს საერთოდ სხვაგან, ხო ხვდებით, გუშინ რომ თქვეს, რომ აი ჩვენ მოვითხოვეთ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა და ის არ შეხვდა. და ეს მოუწია ბიძინა ივანიშვილს წელი ნუ მე აქ ჩემი თეორია მაქვს, ეს ხაფანგი რა მარტივად ესე ვთქვათ დააგეს, რომელიც ცხადია რომ ფეხი არავინ არ ჩადგა, იმიტომ რომ აქ უკვე ბავშვი აღარავინ აღარ არის და აქ სხვა ხელმძღვანელობა არის, ხო და აღარ არის დიდი გამოცდილება მივიღეთ. ყურმოჭრილი ადამიანები, რომლებსაც ხან ვარდიც შეყავდათ პრეზიდენტის სავარძელში და ხან არაჟნის კონტეინერით აპირებდნენ მის დაბრუნებას და ამიტომ შენ როგორ უყურებ აი ამ იმას, რა ქვია, პროცესს დღეს? არის თუ არა აი ეს ექსცესი, რომელმაც ეს წინააღმდეგობა გამოავლინა, მათ გარეგნულად იფიქრეს, რომ ჩვენ ერთის მხრივ რაღაც დაველაპარაკებით დემოკრატიაზე, რომ აი ამერიკა რა თქმა უნდა თქვენ იმიტომ მათ უკვე იციან რომ ტრამპის დამოკიდებულება შეცვლილია, უბრალოდ ეს უნდა გაახმიანონ, მაგრამ ამ დროს ვისარგებლებთ იმით, რომ მოდი ამას პრემიერ-მინისტრს კი არ ვეტყვით, რომელმაც აგერ პრაქტიკულად მთელი მინისტრთა კაბინეტი შეცვალა და ყველა პირადად დააკომპლექტა, ხო, ეს მინისტრთა კაბინეტი, ხო, აქ აღარ არის უკვე რომ რაღაც სხვადასხვა პარტიული რაღაცა წლების განმავლობაში არსებული ფიგურები და მათი წონა, ხო, პრემიერ-მინისტრები იცვლებოდნენ, იქ ხო, რომ მინისტრები არ იცვლებოდნენ, ხო, ესეა და ამას კი არ დაველაპარაკეთ. მოდი ამითი ვიხეირებთ ჩვენ, რომ ბარემ ბიძინა ივანიშვილს დაველაპარაკებით. და აი ამ შეხვედრას ხვალდაზე მერე გავყიდით, აი მომაკვდავ ოპოზიციას ხვალ მივცემთ სალაპარაკოს, რომ აი ხედავთ რა ვქენით. ჩვენ გავაცვლევ და მერე მოუხსნიდნენ სანქციებს. შემდეგ უკვე ამის მერე და მერე იტყოდნენ რომ აი ხედავთ რა გავაკეთეთ? ჩვენ მას თურმე ის მერკანტილურია და ჩვენ მას ხო, ჩვენ მას გავაცვლევინეთ ეს ისა რა ქვია. მან სანქციების მოცვლის სანაცვლოდ ყველა და თუ რამეს გავაკეთებთ, ეხლა რასაც ვაკეთებთ. აი ვახტანგ გომელაური გადადგა, ხო? ეს იმიტომ გადადგა რომ ჩვენ უთხარით. ხო, აი ყველაფერს ესე მონათლობენ. ნუ ამ ხაფანგში ცხადია, ფეხი არავინ არ ჩადგა და ანუ ამ ექსცესმა გამოავლინა ეს წინააღმდეგობა რა, მათ მოუწიათ ამის ჩვენება, იმიტომ რომ სხვა გზა აღარ ქონდათ, ხო, რთულია ეხლა მათთვის 350 კაცი რომ მუშაობს თურმე იქ ამის ჩვენება და შენ რანაირად ხედავ ამ პროცესს? მეც გეთანხმები, ანუ შეფასებაში, ანუ ეს ესე არ განმივითარებია ლოგიკური ჯაჭვებით, მაგრამ ნუ მგონია რომ სწორი მსჯელობაა და მგონია, ნუ გუშინ სხვათა შორის უსმენდი ჯეფრი საქს, რომელიც 4 ივნისს უფრო სწორად თბილისის მდგრადი განვითარების ფორუმზე ჩართვა ექნება და თბილისის მდგრადი განვითარების ფორუმს 4-6 ივნისს ექნება ძალიან მნიშვნელოვანი როლი და აქ ეს ჩამოვლენ ძალიან საინტერესო ადამიანები, საერთაშორისო დონის სქოლარების, პროფესორები, აკადემიის ადამიანები, იუთუბერები, რომლებიც ძალიან საინტერესო რაღაცებს ლაპარაკობენ იმ მიმდინარე მოვლენებზე, რასაც ჩვენ ეხლა ვლაპარაკობთ. რაც შეეხება ჯეფრი საქს, გუშინ ჯეფრი საქსმა ზუსტად ეს თქვა, რომ ჩვენ ძალიან ცხადად ვხედავთ უკვე სახელმწიფო დეპარტამენტის და მთავრობის ადმინისტრაციას შორის არსებულ პოლიტიკურ განსხვავებებს საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში. ერთი მხრივ არსებობს დაუშვათ კელოგი, დაუშვათ იქ ბატონო მარკო რუბიო, არსებობენ სხვა აქტორები, რომლებიც იგივე ლინსი გრეჰემი და ასე შემდეგ, რომლებიც უფრო კონსერვატული, ასე ვთქვათ, ნეოკონსერვატული პოლიტიკის მომხრეები არიან და მეორე მხრივ არსებობს დონალდ ტრამპი და ჯეი-დი ვენსი, რომლებიც ამ კონსერვატული პოლიტიკებისგან განსხვავებულ პოლიტიკურ ხედვას ავლენენ, ხო? ერთი, ნუ ეხლა დაუძახოთ პრინციპში ერთს deep state-ი და მეორეს ტრამპის ადმინისტრაცია. აი ეს განსხვავება ეხლა ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად ჩანს და გუშინ ჯეფრი საქსმა ზუსტად ეს აღნიშნა, რომ ამ განსხვავებებში სხვათა შორის რა, ძალიან კარგად ეს განსხვავებები ძალიან კარგად ვლინდება საგარეო პოლიტიკასთან არსებულ დაკავშირებულ კომენტარებში რა ჩვენ შეგვიძლია იგივე რაღაც გავაკეთოთ ეხლა შეფასების ნაწილში ხო? ერთია ბატონ მარკო რუბიოს სახელმწიფო მდივნის წერილი, რომელიც იყო აბსოლუტურად ნეიტრალური და ადრესატი არ ყავდა და მეორეა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გამოგზავნილი წერილი, რომელიც პრაქტიკულად, ნახე რა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის გამოგზავნილ წერილში პრაქტიკულად რა არის, ხო? ანუ რისი თქმა შეგვიძლია. ეგ საუბარი იმაზე კი არა, რომ გავგიჟდეთ უნდა და ანუ აღფრთოვანდეთ. არა, ნუ ძალიან რაციონალურად, სწორად, რომ აღიარებულია რეალურად საქართველოს პრეზიდენტად მიხეილ ყაველაშვილი პირველ რიგში. მერე სურვილია გამოხატული, რომ ეკონომიკური თანამშრომლობა და ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული მეგობრული ურთიერთობა უფრო გაღრმავდეს, რაც არის ძალიან სწორი დამოკიდებულება, როცა საუბარი გვაქვს მეგობრობაზე, მეგობართან ურთიერთობაზე. და სხვა შემთხვევაში, იგივე მერცის და ტუსკის წერილში და რა ქვია, მაკრონის წერილში, ხო რა, ეს დამოუკიდებლობის დღეს შეურაცხყოფა მოგვაყენეს რა რეალურად, ხო? ანუ ესეთ დროს ჯობს საერთოდ არ გაავრცელო, ხო, რაღაც წერილი, როდესაც შენ არჩეულ ხელისუფლებას მილიონ ნახევარ ადამიანს ეუბნები, რომ არ არსებობთ თქვენ და ნუ აი რაღაცა ნაცების რაღაცა მცირე ჯგუფის ეს არის ქართული ხალხი. ეს არის ქართული ხალხი, რომლებსაც რაღაცა. რომლებიც ჩვენ გვემორჩილებიან და ჩვენს ინტერესებს ატარებენ და დანარჩენი ქართველი ხალხი, ანუ 70% დღის წესრიგი არის მთლიანად სინქრონიზებული, შიდა და გარე აქტორები არის გაერთიანებული და ერთმანეთის, ესე ვთქვათ, ესენი აგენერირებენ მასალას, რომლითაც მათ სალაპარაკოს აძლევენ, იქიდან უნდა წამოვიდეს კომენტარები და რაც მთავარია, ამაში ყველაზე მეტად ვლინდება ის, რისი კრიტიკაც ხდება, რომ პირდაპირ არის აი იმან თქვა, ანუ გარე აქტორი მოყვანილია იმად, რომ მეზობელმა თუ თქვა, ის ხო ავტორიტეტულია. ამაზე იცი რა არის, ამომწურავად არის დაწერილი. ვასალური დამოკიდებულება. ამაზე არის ამომწურავად დაწერილი მთელი ეს ფენომენი, არ არის სხვათა შორის ახალი რა. ყველაზე ამომწურავად ეს გააკეთა არის კლდიაშვილის ნაწარმოებში, ამას ქვია ბაკულას ღორები. ხო. მთელი ეს ფენომენი, რომ შენი საკითხის მოგვარება არის დამოკიდებული, რომ ანუ იქ ორი პლასტია, ხო, აქ რომ ერთი რომ გარე ძალა გჭირდება, უცხო ძალა იმისათვის, რომ შენი პირადი პრობლემა მოაგვარო ერთი და მეორე ეს უცხო და გარე ძალის ჩარევაც როგორი ფანტომურია, ხო? რომ უბრალოდ დიდ კაცს რო დაინახავს, აი მერცმა თუ თქვა, ო, всё და აი რა მერე. ხო, არაფერი, მაგრამ აი ამ ილუზიის მორიგ ჯერზე გაყიდვა და ანუ აი ამ ალგორითმით ყოველ ჯერზე მუშაობ, რომელიც არსად არ მიყავ. სადღაც ხო უნდა მიხვდე, რომ აქცია მოკვდებოდა 6 თვის წინ, რო არ არსებობდეს ევროკავშირის და ევროპული ზოგიერთი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსის უპასუხისმგებლო განცხადებები, ნუ მოკვდებოდა ფიზიკურად არ იარსებოდა. ხო, მაგრამ ეს უკვე განცხადებები არა, იმიტომ რომ გუშინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როდესაც დადასტურდა, რომ ეს განცხადებები არ არის. ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული ხელოვნური დღის წესრიგის შექმნა იმისათვის, როგორ გავაძლიეროთ ოპოზიცია. ეს იყო გუშინდელი ამერიკის საელჩოს, ესე ვთქვათ, სპეცოპერაცია იყო პირდაპირ მიმართული იმისათვის, რომ მან აი იმ პროცესში, როდესაც იქ ამერიკაში ხა მართლა პატარა არის საქართველო ხო ამერიკის აი ამ მასშტაბის საგარეო პოლიტიკისთვის, როცა მიდის გლობალური ცვლილებები, იქ არის ძალიან სერიოზული დაპირისპირება და იქ ლაპარაკია ჩინეთი, უკრაინა, მთელი ევროპა, ანუ ხვდები ხო რა მასშტაბზეა ლაპარაკი. აქ ლოკალურ საელჩოს და აი აქ რაღაც ეკაუნტ მენეჯერებს, რომელიც აზიან ამ პოლიტიკურ ამას გაკოტრებულ ოპოზიციას, გადაერჩინათ აი ეს რა ქვია, რგოლი, კრუჟოკი, ესე ვთქვათ, გადაერჩინათ და ამისთვის დაგეგმეს სწორედ აი ეს განახორციელება, რომ მოუწიათ ამის გამხელა და ჩვენება, რომ თურმე როგორ ხდება ხო მათი გადარჩენა, რომ ისინი შეეცადნენ, რომ აი ამ გადალაგების პროცესში იქ რაღაცა გამოეძროთ. მაგრამ მე მგონია რომ მაინც ხალხს მოჭიდებას უფრო გავდა ეგ არაფერი რესურსი მაგას გადარჩენის არ ქონდა, რომ იცი რა არის, ანუ ეს ოპერაცია დაჯდა ლუსტრირების ფასი, ამას ჩვენ კიდე გავიგებთ, მაგრამ ეს დღის წესრიგი არის მათ თვითონაც იციან რომ გაკოტრებულია და გამორიცხულია, რომ ვთქვათ რაღაც შეტრიალდეს. ოპერაცია შეიძლება ითქვას ჩავარდა. მაგრამ ამიტომ აქ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ დღის წესრიგს, რაც დაგვრჩა დრო დაახლოებით 10 წუთი და რაც შენ ახსენე, მე აი ამ საკითხს მინდა დავუბრუნდე, ეს არის თბილისის LED ფორუმი, ეს ნიშნავს ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმს. დაახლოებით ერთ კვირაში გაიმართება ორი დღის განმავლობაში თბილისში და არის მთელი პანელური სესიები, ძალიან ბევრი გამომსვლელი, ძალიან ცნობილი, ესე ვთქვათ, სახელები და ძალიან საინტერესო თემატიკა, ხო, ესე თვითონ ფორუმის სახელწოდება არის მშვიდობის როლი მდგრად სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებაში 2007 წლიდან იმართება ეს ფორუმი. მაგალითად, პირველი სესია, ხო, გარდა მიუხედავად იმისა, რომ გახსნითი სიტყვებია და იქნებიან მთავრობის წარმომადგენლები, თბილისის მუნიციპალიტეტია მასპინძელი, პირველივე სესიის სახელწოდებაა, ვთქვათ, ისტორიის დაბრუნება. საქართველო მრავალპოლარული სამყაროს პირობებში რეალისტური და ცივილიზაციური ხედვა პატარა სახელმწიფოს გადარჩენისთვის. ანუ ძალიან საინტერესო ეს თემატიკა, მეც აუცილებლად შევეცდები, რომ დავესწრო. ორი სტუმარი იქნება ჩართვით, დანარჩენი იქნება ადგილზე ჩამოსული მონაწილეები უკვე. ანუ თბილისი აგრძელებს, ესე ვთქვათ, თავის სავსე ცხოვრებას, ხო? მიუხედავად რაღაც წინააღმდეგობისა, მცდელობისა, გახლეჩვისა, ანუ ყველაფერი ტარდება, ეს ცხოვრება ჩვეულებრივად გრძელდება და ბუნებრივია არსებობს რაღაც ნაწილის მიმართ რაღაც მიუღებლობა და ისევ იმ ძველი პარადიგმით ოპერირება, მაგრამ ნუ ის უკვე ნათელია, რომ ეს არის უკვე მილევად რეჟიმში და რაც მთავარია, ჩვენ ხო ერთი მთავარი საკითხზე აღარ გადავსულათ, მაგრამ ეგ სხვა დროს იყოს, მოახლოებული არჩევნები, რომელიც მთლიანად გადატვირთავს მორიგ ჯერზე კიდე შექმნილ პოლიტიკურ რაღაცა უკვე ვაკუუმს, ხო? მოვასწრებთ, მე მგონი. უკვე რაღაცა დაძაღლებს გაიტანენ პოლიტიკური ველი და თუ შეივსება, შეივსება, არა და ხელისუფლებამ აჩვენა, რომ ამოწვევის პარლამენტის სახით. იცი რა, თქვენ თუ არ მიიღებთ მონაწილეობას, ამიტომ ჩვენ ქვეყანას არ ჩამოვაქცევთ. გაგრძელდება ცხოვრება ჩვეულებრივ. რაც გვეტყვი შენ ამ ფორუმზე, რამდენად მნიშვნელოვანია მისი ჩატარება და რა არის მისი როლი ქვეყნის ლანდშაფტში? პირველ რიგში ფორუმი ძირითადად ეკონომიკურ საკითხებს ეხებოდა ხოლმე და ეკონომიკასთან დაკავშირებულ საკითხებს, მაგრამ წელს კონტექსტიდან გამომდინარე უკვე რეალურად ჩვენ გვაქვს რეალობა, როდესაც ჩვენთვის მშვიდობის პოლიტიკა მთავარი ეკონომიკური განვითარების მაპროვოცირებელია, გამომდინარე აქედან წელს პრაქტიკულად უპრეცედენტო რამე ხდება თბილისში, იმიტომ რომ ამდენი ცნობილი სახე საერთაშორისო დონის პროფესორები, რომლებიც მუშაობენ საგარეო პოლიტიკაზე, გეოპოლიტიკაზე, მაგალითად აი არ ვიცი, ჯეფრი საქსი დავუშვათ, იგივე ჯეკ მეტლოკი, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის ბოლო ელჩი, ანუ ადამიანს, რომელსაც ნამუშევარი აქვს. საბჭოთა კავშირში ამერიკის ბოლო ელჩი. ამერიკის ბოლო ელჩი, რომელსაც ნამუშევარი აქვს ჰენრი კისინჯერთან და ბჟეჟინსკისთან და რეიგანთან და ეგეთ ხალხთან აქვს ნამუშევარი, რომელსაც თავიდან ბოლომდე გაშლილი და აწყობილი იცის ამერიკის საგარეო პოლიტიკა და ზოგადად გეოპოლიტიკა, ხო? ეს ადამიანი თბილისში იქნება და ნუ ისაუბრებს იმ რეალობაზე, რომელშიც ჩვენ აღმოვჩნდით. ჯეფრი საქსი, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით, ერთ-ერთი მთავარი კომენტატორია, ხო, დღეს საგარეო პოლიტიკაში არსებულ პროცესების და მათ შორის იმ ომისა, რომელიც ეს არის რეალურად ადამიანები, რომლებსაც ახსოვთ ცივი ომი, რა ახსოვთ რას ნიშნავს ორპოლუსიანი სამყარო და რას ნიშნავს გეოპოლიტიკური ინტერესები, რაც ამ პოლუსებს გააჩნიათ და ეს ინტერესები, რომლებიც მიდის ღრმად 100, 200 წლის და ცოტა მეტის კიდე ისტორიაში, ხო? და მათ იციან, რომ ეს ქვეყნები იქ რო რაღაცა ვთქვათ დაიშალოს, ხოლო ევროკავშირიც დაიშალოს, ის არ ნიშნავს, რომ საფრანგეთის და გერმანიის ინტერესები გაქრება. ეს არიან ადამიანები, მათ ეს ახსოვთ და ჩვენ დღეს მივიღეთ ახალი წყება ადამიანების, რაღაცა აი ჩვენთან რო ხო იცი ფუკუიამას მოყვარულთა კლუბი რო, რომელთაც იციან მხოლოდ პოსტცივი ომის შემდგომი სამყარო, სადაც არსებობს ერთი პოლუსი, რომელიც არსებობს მსოფლიო ჟანდარმის უკვე ძალიან დიდი ხნის წინ და მას უნდა დაემონო. ძალიან დიდი ხნის წინ დამთავრებული, აკადემიურად გამცდარებულია ეს, ანუ ფუკუიამამ თვითონ თქვა, რომ არავითარი ისტორიის დასასრული არ მომხდარა და რაღაცა ლიბერალურ დემოკრატიას არ გაუმარჯვია და ლიბერალური დემოკრატია თავის მხრივ პრობლემად იქცა უკვე. მაგას თავი დავანებოთ. ეს არიან ადამიანები, ვინც განსაზღვრა თანამედროვე დასავლეთის გეოპოლიტიკა უახლოესი, რა ვიცი, 2050 წლამდე. მაგრამ ის რეალობები, რომლებიც ეხლა ჩვენ ეხლა ვართ, რომ ესე უნიპოლარული სამყარო, მულტიპოლარული სამყარო გახდა და ჩინეთი ფაქტორია, რუსეთი ფაქტორია, ევროკავშირი ფაქტორია და ამერიკის შეერთებული შტატები ფაქტორია. აი ამ რეალობას, როდესაც აწყდები და ამ სხვათა შორის ჯეფრი საქსი ამაზე წლების წინ ლაპარაკობდა, ჯონ მერშაიმერი, რომელიც ამას წლების წინ ლაპარაკობდა, ანუ ჯონ მერშაიმერი რომ მარგინალად აქცეს ადამიანებმა, რომლებიც ლაპარაკობდნენ, რომ წელიწად ნახევარში უკრაინა ომს მოიგებდა. ანუ ეს ხალხი ამარგინალებდა ადამიანს, რომელმაც 15 წლის წინ წინასწარმეტყველა რუსეთის შეჭრა უკრაინაში. ანუ აი ესეთ რაღაცებთან გვაქვს საქმე და ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს ის რაციონალობა და ჩვენი სწორი პოზიციონერებიდან გამომდინარე გვაქვს ის გაბედულება, რომ დღეს მოვიწვიოთ ეს ადამიანები ჩვენთან თბილისის ლეთ ფორუმზე და ვისაუბროთ ღიად და ვანახოთ საქართველოს მოსახლეობას, რომ ის პოლიტიკები, რომლებიც ჩვენ გავატარეთ, საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა, ირაკლი კობახიძის, ბიძინა ივანიშვილის, კახა კალაძის და ჩვენ ამ გუნდის ხელმძღვანელობით არ იყო დაფუძნებული ამის სიგიჯეზე და ახირებაზე, ეს იყო სწორი რაციონალური. ისე ეგ ძალიან საინტერესო ფრაზა ახსენე ახლა შენ, რომ ეს ადამიანები, რომლებიც წლები იძახოდნენ, რომ უკრაინა ომს მოიგებსო და სკეპსისი აი ამ ნაწილში იყო აბსოლუტურად ქვეყნის ღალატის, ბულინგი, ნუ აბსოლუტურად აუგონარი ამას რო იძახდა. ანუ შეიძლება გეთქვა, რომ არ მაინტერესებს მე რუსეთი, უბრალოდ მე მგონია რაღაცა რაციონალურად. მთელი რიგი პარამეტრების ანალიზი, არა, ამის თქმის უფლებაც არ ქონდა. ანუ კითხვის დასმის უფლება, ეჭვის შეტანის უფლებაც არ ქონდა და ძალიან ბევრთან მილაპარაკია. შენ ერთი არის სურვილი, აი მე ჩვენ ხო შეიძლება გვინდოდეს, რომ იცი აი უკრაინა არის მოდი მსხვერპლი. ჩვენც ხო იგივე მდგომარეობაში ვართ, ტერიტორიული მთლიანობა დარღვეული გვაქვს, მას თავს დაესხნენ. ჩვენ ხო შეიძლება რომ გულშემატკივროდით უკრაინას დაიბრუნოს, მაგრამ აი ნუ თუ შეუძლებელია ადამიანმა გამიჯნოს სურვილი და რეალობა, მაგრამ ანუ იცი რა, ჩვენ ძალიან პატარები ვართ, ამაზე ზემოქმედებას პროცესზე ვერ მოვახდენთ და ობიექტურად ამიტომ მაყურებლის თვალით რომ შევხედოთ, ანუ სურათი ისე მიდის, რომ ნუ აი ეს შედეგი ჯდება. ანუ ამაზე თვალის დახურჭვას შენ უნდა გაგემეორებინა მანტრასავით, ხო, რომ წმენის დონეს. და დასავლეთმა მოახერხა, რომ აი ეს ილუზია გაყიდა,. დააჯერა ადამიანი, ნუ დღესაც იმეორებს, მე მინახავს ადამიანის ამბობენ, რომ მოიცადეთ, ყველაფერი კარგად იქნება უკრაინა. ნუ ეს ბევრად ცოტაა ესეთი ადამიანი, მაგრამ მაინც დარჩა, ანუ მან გაყიდა ეს ილუზია, ოღონდ იცი რა, როცა ჭეშმარიტ რწმენას ადამიანი ატარებს, ის პირველი თვითონ ადის ჯვარზე. და როცა შენ ქმნის სექტას, შენ ზიხარ უკან სახლში გრილად და მერე ვიღაცა სექტამ შეიძლება დაღუპოს ან შეიძლება გამოფხიზლდეს და გამოვიდეს, ხო? ჩვენ დღეს ეს პოლიტიკური სექტანტობა მივიღეთ. სხვათა შორის წეღან ვახსენე დავით კლდიაშვილი და ძალიან საინტერესო არის ეგ რა, ბაკულა ზღორების შედარება, მაგრამ მას ხო ძალიან ბევრი არაჩვეულებრივი ქართული ნოველა აქვს დაწერილი და ერთ-ერთი მთავარი ხაზი, როცა ძველ და ახალ სამყაროზე ვლაპარაკობთ, ხო? ჩვენ ეს არის მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი, რასაც ის აღწერს და ფენომენი, რასაც ქვია შემოდგომის აზნაურები. ანუ ბატონყმობა გადავარდა, მაგრამ დარჩა კლასი 60-იანი, მე-19 საუკუნის 60-იანი წლებიდან, რომლებიც ნუ არისტოკრატები არიან, არა აქვს მნიშვნელობა ღარიბი, მდიდარი, მათ რაღაც წოდება გააჩნიათ, ხო? და ისინი ამ ახალ სამყაროს და რეალობას ვერ იღებენ. შეიძლება პირდაპირი პარალელის გავლება აი ამ პოსტცივი ომის შემდგომი თაობას შორის, რომელიც მიჩვენებული არიან მულტიპოლარულ სამყაროში და შენ ეხლა ამ ხალხს ეუბნები, რომ აღარ არის სამყარო ეგეთი უნიპოლარული, ხო? ეხლა არის მულტიპოლარული და ადამიანებს ეს არ ესმით. ანუ შეიძლება რომ გაიგონ ოდესმე? აუცილებლად რეალობა და გააგებინებს უბრალოდ რა, ანუ ცხოვრება დაეწევა ფიზიკურად, თუმცა ანუ დღესდღეობით შენ სწორი თქვი რა. დღესდღეობით პროპაგანდა ჩვენ ანუ Gen Z-საც ცხოვრობს, ჯენ საუბრობთ ხოლმე Gen Z-ზე, ნუ Gen Z არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტორი, ხო? Gen Z არის ციფრული თაობა, რომელიც იღებს ინფორმაციას და იღებს ინფორმაციას ციფრული წყაროებით, ხო? ანუ რეალურად ის არის იმ პროპაგანდის მთავარი მსხვერპლი. მას არა აქვს სხვა უნარები. ჩვენ გვაქვს უნარები, რომ შეიძლება შევიკრიბოთ ადამიანები, მე, შენ და უბრალოდ ჩვენი ასაკის. ან რაღაც ძველი წიგნი გაქვს წაკითხული, სადაც სხვა სამყარო. რაღაც შევიკრიბებით და დომინოს ვითამაშოთ რაღაცა ვილაპარაკეთ. ან ასაკით გიწევს რომ სხვა ქვეყანაში წახვიდე და იქ უბრალოდ ტურისტად კი არა, ვიღაცას დაელაპარაკო, რეალურად ნახო. რაღაც ანუ ხო, ანუ ბევრი მე მეტი რესურსი გვაქვს დაუშვათ კრიტიკულად შევხედოთ რაღაცებს. დღეს სამწუხაროდ, იმიტომ კი არა რომ შეუძლებელია, შესაძლებელია და X-მა ეს აჩვენა და Elon Musk-მა თავისი ამ პლატფორმით, მაგრამ Facebook-ზე და YouTube-ზე მეტნაკლებად კიდევ დაბალანსებულია. შეუძლებელია შენ ქონდეს და მიიღო ობიექტური დასკვნები გააკეთო რეალობასთან დაკავშირებით. აი ამას რო თავი დავანებოთ, წეღან ჩვენ თქვით და აუცილებლად ალგორითმი ავტომატურად გაძლევს და თუ ზუსტად იცი რა იპოვნო, ანუ ბაბლის ფენომენი რა არის, რომ ალგორითმი არის მომართული იმისკენ, რომ შენთვის საინტერესო რაღაცეები მოისმინო და გაიგო. და შენ როდესაც შენთვის საინტერესო და შენი გულისთვის გასახარებელ რაღაცებს კითხულობ და ისმენ მუდმივად. ჩაიკეტები, მით უფრო ჩაიკეტები. აბსოლუტურად ხო, სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან უნდა გათხარო, ხო. ანუ ეგ ამბავია რა, ნუ აი ამ ეს რეალობა არის, რომელშიც ისინი ცხოვრობენ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს რა რაღაცა ტიპის გადაკვეთები ვიღაცებთან. ჩვენ ახლა მე და შენ შეიძლება რაღაცებთან დაკავშირებით გვქონდეს განსხვავებული მოსაზრება და არიან საზოგადოებები, რომლებსაც საერთოდ არაფერზე არ აქვთ განსხვავებული მოსაზრება. და მთავარი რაც წეღან შენ თქვი და აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ 2025 წლის არჩევნები ჩემი გამოსახედიდან ზუსტად იქნება გამსაზღვრელი, ვინ იქნება პოლიტიკური კლასი საქართველოში უახლოესი 20 წლის განმავლობაში. ის ჯგუფები, რომლებიც თავს გაიგიჟებენ და ჩვენ წინა ჩემს მოსვლაზე მე ვივარაუდე, რომ ისეთი იდიოტები არ იქნებოდნენ და რაღაც ეტაპზე შევიდოდნენ პარლამენტში, მაგრამ ნუ მანდატს შევცდე, ანუ მანდატს გახვრეტ ეს ფსკერი. ის ჯგუფები, რომლებიც არ მიიღებენ ამ პროცესში მონაწილეობას, გაქრებიან პოლიტიკური ველიდან და ეს იქნება აბსოლუტურად ლოგიკური, ნორმალური პროცესი და ჩემი აზრით უნდა გაქრდნენ კიდევაც. და ისინი, ვისაც ეყოფა ჭკუა და თვითგადარჩენის ინსტინქტი, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ არჩევნებში და გააგრძელოს რაღაცა პროცესი და ნაწილი იყოს ამ პოლიტიკური პროცესის, რაღაც ეტაპზე შეინარჩუნებს აი ამ რაღაცა პოლიტიკაში ყოფნის რესურსს. ხო, დიდი მადლობა ოთო სტუმრობისთვის. ნამდვილად ესეა შეიძლება ითქვას, ოღონდ ის ახალი პოლიტიკური კლასი პრაქტიკულად უკვე დაეყრდნობა ახალ სუვერენულ დოქტრინას, სადაც წინა პლანზე არის საქართველოს ინტერესი. ჩვენ შეიძლება სოციალურ პოლიტიკაზე უამრავ საკითხზე ვილაპარაკოთ, მაგრამ საქართველოს დამოუკიდებლობის ფარგლებში. დღევანდელი გადაცემა დასრულებულია, ეთერში დავბრუნდებით უკვე მომდევნო კვირაში დროებით.